Tea Tsulukiani, Nazal Davis Rayonshim Tshovreb, Devni Lepshekhta, Kartuli Otsnebis, Nazal Davis Rayonshim, Majoritar Deputatobis, Kandidati, Qopil Trikotashis Fabrikashi, Chasakhlebul, Devni Lebis Tshovrebeli Pirobebi Daintereseta. Tsulukianma Izulebit Gadaadgilebulebs Koalitsiis Saarchevno Programa Gaatsno da Archevnebshi Gamarjobis Shemtkhovashi Tshovrebeli Pirobebis Gaumjobesebas Tapirda. Სალალო პირობებში ცხოვრობს აკაური ამომრჩეველი და მე მათ დავპირდი უთხარი რომ ამ საარჩევნო ბრძოლის პირობებში მე არანაირი სხვა ინტერესი არ მაქვს გარდა მათი ინტერესისა. ჩვენ ვიმუშავოთ პრობლემატიკაზე, მოახდენთ მათ კატეგორიზაციას და ჩემი პირობა არის, რომ თითოეული პრობლემა იქნება მოგვარებული, გადაჭრის გზები იქნება კონკრეტულად შეთავაზებული. ეს ეს ადამიანი შეხვდა დევნილებს. დევნილები ისეთი ხალხია, რომელსაც ყოველ ამ ადამიანს ჰქონდა თავის როზე ცხოვრება და დღეს არიან სიღატაკეში. 20 წელია სახელმწიფო ამათ არ დალაპარაკებია.